მახო. მახო. ტახი. ტახი მახო. ხო, ბიჭო. ადე იქ გაიღვიძე, ბიჭო, გაიღვიძე. გათენდა? ხო, გათენდა. რომელი საათია, ბიჭო? 14:00. დილისა? ხო, დილის, ადე იქ ეხლა. და გაგვიანე? არა, არ დამაგვიანე დღეს არ გავდივარ, არ ვმუშაობ და მიდი ადე იქ ეხლა რაღაცა ჩაი, ყავა, რამე, რუმე, მიდი, მიდი, მიდი. ო, ბიჭო, ადგები, ო, ადგები. ბიჭო, ტყემალი არა გაქვს? ტყემალი? ო. იცი რა მაგრა ასწორებ ჩაის თანა. ტყემალი, ხო? ო, ბიჭო, ო, ტყემალი. ო, რა ჯიგარი ხარ, ბიჭო. ვაიმე. აუ, რა მაგარია, რა მაგრა ასწორებს. მაგარი კაცი ხარ შენ არა, მაგარი კაცი ხარ რა. ესე იგი, ვისაც დაურეკე ხო არავინ არ მიპასუხა. მარტო შენ მიპასუხე რა. კაცური კაცი ხარ, მაგარი რა. გაიხარე, გაიხარე, შეგერგოს მი, ჭამე, ჭამე. გაუმარჯოს ჩემი ძმა. რა იყო, ლანდავს და რას მიყურებ, რა? შენ რა იყო, ბიჭო, კიდე სტუმარი თუ ყავს ვერ მეტყვი სახლში. მოდი შენ. სადაა ჩემი შამო? აი იქ რა, გარეცხილებში დევს და აიღე, მიდი. ო. ბიჭო. ვინ არის ბიჭო ეს? ერთად ვცხოვრობთ რა. ერთად ცხოვრობთ? ხო. ყოველ დღე? ხო. უნდა წავიდე მე ძმაო? არა, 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 მოიცა, მოიცა, კაცო, ის მეჯვარეა, ოჯახის ახლობელია და ძმაკაცები ვართ და ერთად ვცხოვრობთ რა. ცოლი ყავს შენა? ხო, უბრალოდ დაშორებულები ვართ რა. აგიტო ასე ამოვიდა. ფოტო მაჩვენე მაშინ. ის არ გჯერა რო გეუბნები? არა. შარვალი, სადაა? საჯანდაბაში წაიღე. ე ბიჭო, მანდ იქნება ოთახში, რა გჭირს შენ კიდე ჩემ? ჩამიგდე ლოკაცია. ანუ არ გჯერა ბიჭო, ცოლი რომ ყავს? აი, ერთი წამი მოდი აქ, მოდი, ფოტოს გაჩვენებ და აი ნახავ ძმაო, რომ დაშორებულები ვართ რა, აი ხა ამ ეტაპზე ისეთი მოიცა, მოიცა, აი. ნახე. ჩემი ბიჭია ხო მგავს? აბა დაიფიცე. დედას გეფიცები. აუ, კაია. ჯერა ხო? ყემალი ხო არ გინდა კიდე? მოდი, ჩემი ძმა, არ გელოდებოდი და. უფ, კაია ცხენი წყალი. ასე მგონია ახლა დებიბადი. რა, აი რას გიძახი ის? გოჭი ხო რა? ტახი მახოს. ტახი მახო? ხო. ტახი მახო რა რატო? რა ვიცი, აბა სოფელში შემარქვეს და. ტახი თუ მახო? ორივე ბიჭო. ორივე. მე ძმა ზიზუ დამიძახე. ზიზუ? ო, ზიზი. ეგ რა არის ზიზუ? ფეხბურთელი არ იცი ზიდანი? არა. ვა, შენ გაიხარე, ბიჭო, შენ გაიხარე. რა მაგარი ტყემალი გაქვს. აი რა მაგარი რაღაცა გამახსენდა ბიჭო. ო. შენ ხო მანქანა გყავს? მერე? ხო არ მუშაობ დღესა? ხო, მერე? ხო და მე რო ვიმუშაო შენ მაგივრად არ შეიძლება, მე რო ვიტაქსაო? ის პრავა განტარება იცი საერთოდ? როგორ არა ბიჭო? სად აჩერებ მანქანას შენ კარგად მოტყნულო? რა არის, არ შეიძლება რომ ჩემი სახლის წინ გავაჩერო მანქანა? ესე ბიჭო მერე. აბა თუ შეიკრება ეხლა ესა. აჰა. ვსიო, მზადა ვარ მე. გასაღები მაქვს, ყველაფერი მაქვს. წავედი მოკლედ, აბა. კაი გზა მისურვე. ეს რომ მიდიხარ აპლიკაცია გაქვს? რა აპლიკაცია, ბიჭო? ბიჭო, მაქსიმის აპლიკაცია, რითიც უნდა იტაქსაო და იმოძრაო. არა, არ მაქვს. ხო და აპლიკაცია თუ არ გაქვს და ჩემს ტელეფონს ხო არ მოგცემ? რაღაცით ხო უნდა იმუშაო და იარო გზებზე. ო. მართალი ხარ შენა. ინდა აპლიკაცია. მაგრამ შენა ცოლი ხო არა გყავს, ბიჭო? თანა დღესა არ მუშაობ. ხო და მომეცი ეგ ტელეფონი და მაგით ვიტაქსავებ მე. ხო. ჩემი პირველი კლიენტი ხარ შენა, გაიგე? ეხლა დავიწყე ტაქსაობა. ვა. პირველი? მაშ. ტარება იცი მერე ძმა, საჭე რა, აი ტარება. რას ქვია, ვიცი ბიჭო, ვიცი, არ ვიცი აბა. აა რა მაგრა გამიხარდა რა, რა მაგრა გამიხარდა რომ დაგინახე. ესე იგი, ესეთი ცნობილი ადამიანები დადიხართ ტაქსით, ჰა? კი, დავდივართ, აბა. ძალიან მაგარი არის და მოდი აბა მიმღერე, რამე მიმღერე. რა გიმღერო? ან გეტყვი ეხლავე. აი ძალიან შეიცვალა ეს ხალხი რა, ძალიან რა. ადრე კაცო მისვლა იყო, მოსვლა იყო, ჩახუტება იყო. ახლა კიდე სულ დაკარგეს პატივისცემა, კაცო, სულ დაკარგეს პატივისცემა. აი რა გააკეთა ეხლა, აი რა გააკეთა ქალბატონო, აი ეხლა ბოდიში, მაგრამ ყლე არ არის ეხლა ეს, ა? ავე მარია ავე მარია მაგარი არის რა, ძალიან. მითხრეს რომ შენი ცოლი ღალატობს. გაიგე შენ, აბა. შენთან რა არის ეხლა დასამალი კაცები ვართ რა. ავდექი და აი პირველ დღეს აი ესე ჩუმად გავყევი რა. მერე? ო რა მერე დავინახე ვიღაცა კაცთან ერთად მისეირნობდა რა. მეთქი ეგ ეხლა ხო, მაგრამ ავდექი და მეორე დღესაც იგივე არ გავაკეთე კაცო. გავყევი მეორე დღესაც რა. მეორე დღეს კიდე სხვასთან ერთად დავინახე ბიჭო, აი სხვასთან ერთად რა. რას ამბობ? აა ამოვიდა ყე შენ გავბრაზდი, მაგრად გავბრაზდი, აი მაგრად გავბრაზდი. ავდექი, მივარდი სახლში. აი როგორც კაცს შეეფერება ძმაო რა, აი კაცს რო შეეფერება, აი კაცურად რა. ავდექი, ჩავალაგე, აი ჩემი ბარგი, გამოვედი მივარახუნე კარები რა. აბა. მალადეც ძმაო შენა, მალადეც. ბოზი ეგ. ბოზი? მაგის ნომერი გაქვს ბიჭო შენა? მოიცა ბიჭო, მოიცა, გაჩუმდი, ერთი წამი, გაჩუმდი, დედა მირეკავს, დედა. მოიცა გავაჩერო. ან და იმღერე, ხო, იმღერე, მიდი, არ მიშლი მე ხელსა, მიდი. ხო, დედა. როგორა ხარ? ჩემი ტახი ბიჭი, ჩემი. ტყემალი მოგიხარ შენ შვილო, მაგრამ აბა შენ რო არა ხარ აქა. როგორ ახარ შენა, როგორ? მე ძალიან მაგრათა ვარ, ძალიან მაგრათა. ვინ ამღერის მანდა? აი, ვინ ამღერის? ვა! გამარჯობა. ამას ვის ახედავს ჩემი თვალები? დედა გენაცვალოს შენა, რა უნდა ეგეთ პიროვნებასა შენთანა? მაგნიტაფონი გამიფუნჯდა და მე ხო ფუნჯში არ მიჭირს. ხო და ჩავისვი და ვამღერებ ეხლა ამასა. ხო. აი ვაფშე ყველას უნდა მოუყვე რა. აი ყველას უნდა მოუყვე, რომ შენ მე ჯექი მანქანაში და ერთად მივგზავნეთ. დედას გეფიცები რა. თუ ძმა ხარ ჩავალ აქ ცოტას ფეხით გავივლი რა. რა ფეხით გავივლი კაცო, იქით არ გინდოდა, მოიცა დავძრავ ეხლა. ხო, მაგრამ ფეხით გავივლი გავისეირნებ ცოტას რა. ხო, კაი მაშინა ხო. მაგრამ იცი რა მიყვარს შენი კიდე ის აი ის მას რომ მღერი ხარ, რა ქვია. რომელი აბა? აი იმასა, შენ თვინ მღერი. ნუ რა ფრის ნუ ტარანირა, მაგრად მიყვარს რა. და შეიძლება რომ ის ავტოგრაფი რომ დამეწერო ხელზე? შეიძლება, მოდი დაგაწერ, მოდი დაგაწერ. მაშინა მოდი მოიცა. აი ეგ რო წამაწერო რა. აი მარკერიცა. აი. კი ბატონო მერაბ სეფაშვილი. აუ მაგარი არის რა, დიდი მადლობა. შენ გაიხარე. გაიხარე, კარგად იყავი შენ თვინ ღერი. მაგრები ხართ, მაგრები. სანდა ხართ ბიჭო? აქეთ. აა, როგორ დავიღალე. მაგრამ მაგარი დღე მქონდა რა. ის სად არის ზიზუ? აი იქეთ აი ისვენებს. ეს რა? არავი ბიჭო, იმან კლიენტმა დამიტოვა, ფული არა ქონდა და. ო, კაი რაღაცა კი დაუტოვებია. მაგარი რაღაცა უნდა გაჩვენო შენა. ნახე. ნახე რა მაქვს ბიჭო. აა, ეს ვისი ხელმოწერა? ბიჭო, ეს აი იმისი არის, რა ქვია? ეს რო არის ის სიმღერა, შენ თვინ მღერი. ზღაპრის ბოლო, აი ეგა, სეფაშვილი, მერაბ. მერაბა. და კიდე მაქვს, აი ნახე. აი კიდე. ეს ვისია? აი ესა ის არის, რა ქვია. შავ ღვინოში ალუმლები ბანაობენ. დუტა. დუტა. ხო. ხო, კიდე ისა, რა ქვია, ვიღაცამ დაგირეკა ტელეფონზე. აჰა. ცოლი არის თუ რა ვიცი, შეყვარებული თუ ყოფილია თუ რა ვიცი. ხო, და რა მინდაო, რა გითხრა? რა ვიცი, ისაო ბავშვის ალიმენტიო თუ რაღაცა იო და. აუ, ეგ ხო დამავიწყდა, რა უთხარი მერე შენ? რავი, არაფერი მეთქი აქ აღარ დაგინახო რომ დარეკო მეთქი და რავი, დავაფარე ყველაფერი თავზე. შენ ბიჭო, შიქ ხო არა გაქვს, რა თავზე დააფარე? ვა. შუტკა გამიხსენი? შეყლეო შენა. აუ შენ მაგრად ხარ. შენ ძალიან მაგრად ხარ ძმაო, ძალიან მაგრად რა გეგონა ეხლა შუტკა გამიხსენი და არ გეტყონი? აი ის იყო ბიჭო, შენი მეგობარი მოსული, აი საიდან მოგაგნო, არ ვიცი რა ის ჯაბანა. ვინ ჯაბანა ბიჭო? ქერო დაგიბაბანა. ჩემი დედამიწა, აი მაგ აი. უხუხუ. ეს რა შეჩემ? დაბალი შეფასება რატომ მომივიდა? აბა მე რა ვიცი რატომ მოგივიდა? ხმა არა მომიღია საერთოთა. ყველას პატიოსნად ვემსახურებოდი. უნდა ჩავისვი და ვამღერებ. ო, ამასა. მოიცა, ისა არ გადახვინე ერთ წამი, აი ეს გააყოლე რა. რა გავაყოლო? უნარი იქა და ჩააგდე რა. ვაიმე რა, ვაიმე რა წესია აი ისა, ცოტა პერაშკი მაქვს რა ჭამი და რაღაცა მერა ვარ რა. რა პერაშკი. ია რა ესა რა. ადი რა. გიჟიაო ბიჭო. მე თუ გიჟი ვარ, შენ მაგარი ყლე ხარ, მაგარი. მოკლედ ჩემი აპლიკაციით ვეღარ იტაქსავებ რა. თუ მაინც და რაღაცა ტაქსაობა გინდა, ხვალ გაყვები მაქსიმის ოფისში და იქ გააკეთე, დარეგისტრირდი და შენივე აპლიკაციით იტაქსავე. გაიგე ბიჭო? გავიგე, ხო, გავიგე ბიჭო, არ გავიგე აბა. რას მოესწარი ამას, რას მოესწარი, ა? აბა რას ფიქრობთ მეგობრებო, როგორ განვითარდება მოვლენები და დაიწყებს თუ არა ოფიციალურად ტაქსაობას ჩვენი ტახიმა, ხო? და გითხარით, დაგვიწერეთ ვის ისურვებდით კიდე სერიაში რომ მონაწილეობა მიიღოს და აუცილებლად არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და მოიწონოთ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ რა მეორე სერია, ხო?.